COVID-19 outside China. The Georgian people has made it clear that they want Euro-Atlantic integration. Preciziuri strălari, intelectualuri sportivi. Ari sporti, tehnicuri sa heobat, zandi din nișnoloba, grogori agregati gaus, magram aseve zandi din nișnoloba gaus, grogori codna gaus, grogori teoriul, ise practicul. Momza deba gulis mob simasrom, a se imitirebuli ara stabiluri poziție, bidan trends visurit, sada ce sa zelebeli aris, im manzile bze romel, se zvelode bito șegi bze ikneva, des manzile grogori cesi aris, sama simetri dan, roas, metram de an kilometram de. Auzilebelia caris turne, cari aris dar nișnoluvani, schemat geneli, preciziuli strolis, caris codna, scoet zalian bevragatsa. Es pozicie bi kidev gansakutebit moitkhos, ara marto iaragis shesabamis parametrs, moitkhos damatebit aksesuarebsas, magalitsad specializirebul balishes, romelis gazlevs metnaklebat am ara stabiluri pozitsiis gamqarebis shesadzlevlobas da zustat strolis shesadzlevlobas. Da rats tavaria როგორც ყველა სპორტის სახეობაში, ვარჯიში, ვარჯიში და ვარჯიში. ამა წლის 1 ივნისს გავხდით საერთაშორისო პრეციზული სროლის ფედერაციის დამფუძნებელი წევრები. ეს იყო პირველი შეჯიბრი ფედერაციის ეგიდით ჩატარებული საქართველოში, რომელიც მიხედვითაც შედგება საერთო რეიტინგები. დაგეგმილი გვაქვს დეკემბერში ზამთრის სერიის მატჩის ჩატარება. იმედი გვაქვს, რომ გაზაფხულზე კიდევ ორ შეჯიბრს ჩავატარებთ. Da, am შეჯიბრების საერთო რეიტინგების მიხედვით გადაწყდება 2022 წლის სოფლიო ჩემპიონატზე გასამგზავრებელი მონაწილეების სია. 2006 წლიდან ჩვენი გუნდი, ენთუზიასტების გუნდი, ახორციელებს სხვადასხვა აქტივობებს, ვატარებთ შეჯიბრებს, მაგრამ ნუ რაღაც სხვა ეტაპზე გადავედით ახლა ამ შემთხვევაში ოფიციალური სახე მიეცა ყველაფერს. Შეჯიბრების მოწყობა საკმაოდ შრომატევადია, დიდ ენერგიას მოითხოვს, დიდ შრომას მოითხოვს და ცდილობთ რომ გავითვალისწინოთ საერთაშორისო პრაქტიკა, საერთაშორისო წესები, დავნერგოთ ის შეჯიბრების ის წესები და ეტაპები, ასე ვთქვათ, სცენარები, რაც ვთქვათ, მიღებული არის მსოფლიოში და ცდილობთ რომ განვავითაროთ ამ სპორტის სახეობა საქართველოში. ფედერაციაში გაწევრიანების მსურველთათვის აუცილებელია რომ ისინი არ იყვნენ მასამართლები, საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად ფლობდნენ მინიმუმ ერთი ცეცხლსასროლი იარაღის ფლობის უფლებას, უნდა იყვნენ სრულწლოვანები. ელემენტარული აპლიკაციის ფორმა არის შესავსები, რომელიც ჩვენ საიტზე დევს PRFG-ზე, შეუძლია ნებისმიერ სრულწლოვანს შევიდეს, ნახოს, გაეცნოს ყველა კრიტერიუმი დეტალურად არის აღწერილი ჩვენს ვებგვერდზე.
პირველი ეტაპი 20, 25, 30 და 35 სანტიმეტრიანი გონგებისგან შედგება. ყველაზე პატარა 300 მეტრიან დისტანციაზე, ხოლო ყველაზე დიდი 35 სანტიმეტრიანი გონგი 600 მეტრ დისტანციაზეა განთავსებული. მსროლელი იწყებს სასროლი პოზიციის მიმდებარედ. შაშხანა ხელში, მჭიდი იარაღზე, საკეტი გახსნილი. Საჯის სიგნალის შემდეგ ის წვება პოზიციაზე და იწყებს სროლას ყველაზე ახლოს მდებარე სამიზნეზე. Მონაწილეები ვალდებული არიან თითო სამიზნეს მხოლოდ ორი ტყვია ესროლონ. Ამ დავალების შესასრულებლად მათ 8 ვაზნა და 120 წამი აქვთ დრო. Გონგის დაზიანება ერთი ქულაა. Აცილება და გონგის თანმიმდევრობის არევა 0. Სამიზნის გამოტოვება კი მინუს 1 ქულა. Titkos ta standardului, anu, soliare regimul din ghicera, strola mara. Poziția e cosa, tam au herhebeli, ta e sami znevit, si se e cosa, gabneuli, e si e ca i nu, gamot stilebat, sa ci roi knebo, dar o cargat ta ghicelia, e sturi, da. Nu, tliana ce mi se degze, asta e picropro, anu, Tlat de șeleo maximaluri mai vergava că te anurisi niște rați minore, dar albat mă mă și gau un jube se va minore. Ce mi ta și ubul șeți tomis. Hei, șem șele factori are isro, naglei practica. Nu, beuri mi zeze bizgam practica și cirdeba beuri raga, cirdeba sa stroleti, spam hriu raga, concretul heșeț obebi, rați nu, rasați mocale buliva, tram sporti da interese bulevi, da. Ce mga ușoară ce mi-a stat mai de asta suit, ui, am etapă și mi-martro, anu, celea zogumă meciuc caro, bădi, anu, am comandat cu adgat toalicine, ui, adrus ce au ete, o, di, poziția și ele bara hesa care li poziții dan visurole, da, nu, rigi factore. Მეორე ეტაპზე მსროლელების სამიზნე სამი მრგვალი გონგია. Მსროლელი მოძრაობას გახსნილი საკეტით სასროლი პოზიციიდან დაშორებით იწყებს. Პოზიციაზე მისვლისას უნდა დაწვეს და 503 მეტრზე მდებარე სამ გონგს 6 ვაზნა უნდა ესროლოს. Სროლა იწყება მარჯვნიდან მარცხნივ. Პირველი სამი გასროლის შემდეგ კი გონგები მსროლელმა მარცხნიდან მარჯვნივ უნდა დააზიანოს. Этот этап был основан на том, что гонги, три гонги. Ეს ეტაპი აგებული იყო იმაზე, რომ სამი გონგი 500 მეტრ დისტანციაზე იყო განლაგებული. ისინი ერთმანეთთან საკმაოდ ახლოს იდგნენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ქართან მიმართებაში სამუშაო რთულდებოდა. Სავარჯიშოს მიხედვით უნდა გვესროლა ჯერ მარჯვნივ, შემდეგ შუაში, ბოლოს კი მარცხნივ. Შემდეგ ისევ მარცხნივ, შუაში და მარჯვნივ, უკუთან მიმდევრობით. Თუ სროლის დროს იქნებოდა ცდომილება, მაგალითად თუ ესროლეთ მარჯვენა გონგს და მოხვდა შუაში, ეს მინუს 1 ქულა იყო. Საჯარი მოკლა. Როგორც უკვე გითხარით, ამ სავარჯიშოში ყველაზე რთული ქართან თამაში იყო. Აუცილებლად უნდა გაგეთვალა ქარი, რომ იმ გონგისთვის გაგერტყა, რომელსაც უმიზნებდი და არ აგიღო მინუს ქულები. Რაც შეეხება ამ ეტაპის სხვა ეტაპების სირთულისგან განსხვავებას, პრინციპში ის მხოლოდ ქარის გათვლით განსხვავდებოდა. То в принципе, как я и сказал, это была в основном игра с ветром, так как чтобы избежать минусовых очков. Მესამე ეტაპზე დისტანცია მცირდება, თუმცა პოზიცია წინა ეტაპისგან განსხვავებით უფრო მოუხერხებელია. Სასროლი პოზიცია სამი საცეცხლე წერტილისგან შედგება, რომლებიც მოწყობილია ერთმანეთის მიმდებარედ, ისე რომ სროლელს სხვადასხვა პოზიციიდან უწევს სროლა. Მსაჯის ნიშნის შემდეგ სროლელი სასურველ პოზიციასთან მიდის და იწყებს გასროლებს. Თითო წერტილიდან ორი გასროლა უნდა მოხდეს ისე, რომ 411 მეტრზე მდებარე გონგი დაზიანდეს. Ეგრეთ წოდებული ტანკსაწინააღმდეგოს ღარბების მსგავსი კონსტრუქცია და ხის კოჭა სხვადასხვა სიმაღლისაა და ის 60-დან 120 სანტიმეტრამდე მერყეობს. Ორი წუთის განმავლობაში სამი სხვადასხვა პოზიციიდან სროლა ამ ეტაპს საკმაოდ ართულებს. Მესამე ეტაპს ძალიან სახალისო სახელი ჰქონდა. ომამდე ტანკისტი ვიყავი, იმიტომ რომ სროლა გვიწევდა ტანკსაწინააღმდეგოს ღარბებისგან, ხისგან გაკეთებულ ღარბებისგან და კაბელის დიდი კოჭადან. თავისთავად რთული არის, იმიტომ რომ
არასტაბილური პოზიცია არის და აქ სროლის ტექნიკას, განსაკუთრებით გომას, ასევე სასხლეტის დამუშავებას არასტაბილური პოზიციიდან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მგონი ნორმალურად გამოვედი, საინტერესო იყო, სასიამოვნო იყო პირველ რიგში და სწორედ ამ პრეციზიული სროლის ერთ-ერთი მიზანის და დანიშნულებაც ეგ არის, რომ ყველა მოუხერხებელი და მოუხერხებელი პოზიციიდან სროლელს შეეძლოს კარგად სროლა, როგორც ტექნიკიდან გამომდინარე, ასევე შესაბამისი იარაღიდან, იარაღის უკუცემიდან და სხვა მნიშვნელოვანი ტექნიკური დეტალებიდან გამომდინარე, უნდა თვლიდეს ზუსტ მოხვედრის ტექნიკურ შესაძლებლობაზე, საკუთარი სროლის ტექნიკა უნდა გააჩნდეს ასევე ძალიან კარგი. შუა დღისკენ ქარმა მოიმატა, რაც დამატებით ხელის შემშლელი ფაქტორია დიდ დისტანციებზე. მეოთხე ეტაპი 4 სხვადასხვა დიამეტრის გონგისგან შედგება, რომლებიც 383 და 567 მეტრზეა განთავსებული. პოზიციიდან მსროლელი თითო ტყვიას ესვრის მისგან ახლოს და შემდეგ შორს განლაგებულ მარცხენა სამიზნეებს თანმიმდევრობით, შემდეგ უკუთან მიმდევრობით, ჯერ შორს და შემდეგ ახლოს განლაგებულ მარცხენა სამიზნეებს. ამის შემდეგ გადადის გვერდით განლაგებულ საბურავებთან პოზიციაზე. მონაწილეებმა მეორე წერტილიდანაც იგივე თანმიმდევრობით უნდა ისროლონ. საერთო ჯამში 8 გასროლისთვის დრო მხოლოდ 2 წუთია. ვულკანიზაცია იყო ერთ-ერთი ყველაზე დინამიური ეტაპი ამ შეჯიბში, იმიტომ რომ გიწევდა ერთი პოზიციიდან სხვადასხვა დისტანციაზე სროლა და ასევე პოზიციის შესვლა. ამ პოზიციის შესვლის დროს იყო უხერხული პოზიციების, ისეთი როგორიც საბურავებიდან სროლა. საბურავები ძალიან არამყარი პოზიცია არის და აქედან გამომდინარე ძალიან მომზადება ჭირდება ამ ეტაპს. ამ ყველაფრის შეჯამებით მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ეტაპი სწორედ რო ვულკანიზაციის ეტაპი გამოვიდა. ზუსტად ესეთი ციფრები მეტყველებს იმაზე, რომ სროლელებს და მონაწილეებს აუცილებელია, რომ იყვნენ იდეალურად მომზადებულები ჩემპიონატისთვის. მათ ძალიან კარგად უნდა ქონდეს შესწავლილი თავიანთი იარაღი, ასევე თავიანთი იარაღის ბალისტიკა. ძალიან მარტივია სროლა ფიქსირებულ 100-200 მეტრზე და როცა უკვე შერეული ციფრები არის და არასტანდარტული ციფრები არის, ზუსტად ესე დისტანციებზე გამოჩნდება მსროლელის მომზადება და პროფესიონალიზმი. მეხუთე ეტაპი ტურნირის ტალმორჩილი მონაწილეებისთვის ნამდვილი გამოწვევაა. ეს ბარიკადი 4 საცეცხლე წერტილადაა დაყოფილი. თითეული მათგანი და მსროლელმა ორჯერ უნდა გაისროლოს 365 მეტრ დისტანციაზე განთავსებულ 25 სანტიმეტრიან გონგზე. სროლა მარცხნიდან მარჯვნივ, ჯერ დაბალი, ხოლო შემდეგ მაღალი საცეცხლე წერტილიდან ხდება. აუცილებელია მსროლელმა მხოლოდ ერთ წერტილში დააყრდნოს იარაღი ბარიკადს. საკმაოდ რთული იყო პოზიციის შერჩევა და მორგება პოზიციაზე. თვითონ მანძილი და სამიზნესაც შეხება არ იყო ეს დიდი მანძილი, მაგრამ ჭირდა განსაკუთრებით მაღალ პოზიციაზე გადასვლისას, დაბლიდან მაღალზე იარაღის სამიზნეზე დაჭერა და თვითონ სეულის სტაბილურ პოზიციაში დაჭერა. ეს საკმაოდ დიდ დროს ართმევდა მსროლელს და საბოლოო ჯამში დროის საიტნოტში დროის დეფიციტი იქნებოდა, რამაც ძალიან ბევრ მსროლელს გაუქთულა ამ პოზიციიდან სროლა. 3 2 1 წავიდა. ამჯერად პრობლემები ტურნირის მაღალ მონაწილეებს აქვთ. სასროლი პოზიცია სახურავის მსგავსი დახრილი ხის კონსტრუქციაა. სამიზნე 250, 350 და 450 მეტრზე განლაგებული 16, 25 და 30 სანტიმეტრიანი გონგებია. ეს პოზიცია მსროლელმა მაქსიმალურად კომფორტულად უნდა მოირგოს. თითო სამიზნეს მათ 2-2 ვაზნა უნდა ესროლონ. სამივე სამიზნე იყო განლაგებული საკმაოდ მოშორებით. სხვადასხვა კუთხეზე იდო და აქედან გამომდინარე სამივე სამიზნეზე უნდა ახალი პოზიცია მოგვეფიქრებინა. ჩემთვის ეს ასე ვთქვათ, ეს ეტაპი იყო საინტერესო, იმიტომ რომ რეალურად იმპროვიზაცია მომივიწია ადგილზევე, იმიტომ რომ სხვა ეტაპებზე ასე თუ ისე მომზადებული ვიყავი წინასწარ, არ იყო ეს ჩემთვის ასე ახალი და ეს იყო ჩემთვის განსაკუთრებულად რთული და ახალი, მაგრამ საბედნიეროდ კარგად გავართვი მომგონი თავი მაგ ეტაპს.
turniris bolo, meșvide etapi fixirebul, exas ormuțdat, șvidas, șvidas ormuțdat, da, rvas metr distanție bze srola zgulis mops. Cvalebadi da ara prognozirebadi karis pirobebshi am distanțiebis dadzleba arci se martivia, tumca beurma monacilem es u problemot ședzlo. Tito samiznes msroleli orvaznas esvris. Am savarjisho shesasrulebad monacileebs as ormuțdati camih kondat. S-a interesat etapa imitiaro, upe bolotke namovar da kari, imartuleba itsleboda da, zalin s-a interesat iho kari zgamotsnoba. Aseve tulia aragerio se samizneebi da arastori tandeorobit artsakhvidi, arastor samiznes aretsolo. Sakmaut, ase vtkvat, sheleba chota gamimartla kidets kari sambovshi, chota praktikamats mishvela, tashandel tsavtan shedarebit da dva Ruașe s-a zăpulidan și ubicula mă uipove. Nu ați le absurd, au dat scoală, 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 bebi, și et, ana scoală, care mă uipove, catualistii nebarogori, care sunt cari de ase șemdec, rați upro tools de sa interesos, hti de ase egips, rați ce e va usaf troeba, rați cum au unde si o umagles doneze dat suli, și egips mă trai arăt armat ebit. Da, mi-au dat cu arom, e sport, e sperot, lidan slande, upro da upro izrdeba, da, vitar deba, da, mama o să lepsi, upro velodebit, ide uketes, da, upro da, hoțil, ședi bebeps. Preciziul Srolis Federația uahloe situe bizgal malobașic, ide vreamdeni mesare, itingo turnirii șadare baskegmaus. Romli șemdegați, cuernis eronul inacrebi unde da complectez. Ești cu pirueli ședibri, federații se ghidit chatareul sa cateloși, romul smihelita ședgeba sa erto ratingebi, tagegmeli va december și zam tri serii smaci chatareba, imedi va cro, gaza pulze ide or ședib chawat arept, da, am ședibre bis sa erto ratingebi smihelit, kadat deva, oretis uzda oritli sofle campionatze, gasam gzaurebeli, monetilevis, sia. Șvid raundiani brzoli șemdeg mesame adgilze gigam relașvili, holo meoreze zurab dolenjașvili gavida. Șemodgomi seria oțioț de ertis gamarjuebuli, kulata maximumit Irakli Veșapidze gahta. Pirueli ue etapze, koela samiznes gavart, iramac, ukoe garko ulu pirate soba momca. Șemdgom, stilobdi ru ardamek arga e supirate soba, tunca bolosken ertert etapze, sakma o cudi ședegi daude, tunca vargișis da practicis, practicam gamo i ro ședegi da, bolosken mai nici o zeli ro upirate soba i se dame brune bine. Sakma o tuli pirobe bi, cu atres pe urmi srole listis, marcioris centrisat, simitero kari mudmila fi sloboda, Da, armateva sunt surop, mama oși, oela suam strolos, da, zalian didi mat lobam, da, gada uha de organizator, sa se tim șonieri. Honis zie bisa twista, ui surop diro, upro hșirat chat ardesta, upro meti halhi, osta interesebulis, ruliat sa cartoloșii am sportis sahe obit.